მოგესალმებით ვირფასო მეგობრებო. გამარჯობათ. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ ვიყოთ ტურისტები და ისე გადავაადგილდეთ შუა თბილისში, ეგრე გადავწყვიტეთ რა და მშვენივრად მიდის ჩვენი სეირნობა. კარგია ტურისტად ყოფნა, კარგ ადგილზე მოვედით. ბევრ ნამუშევარს შევავლეთ თვალი და ბედნიერები გავხდით რა. მე რო ეკვატორი მიჭერდა თქვა ეგა? ხო, ეკვატორი უჭერდა. ეკვატორი მიჭერდა და მოვუშვი და გამოვედი. კი ბატონო, მოვუშვა და გამოვედი. მე ძალიან სასიამოვნო გრძნობაა სხვა შორის. თქვენც მოუშვით თუ გიჭერთ. აუცილებლად, აი შეხედეთ ნამუშევრებს, როგორი ლამაზია ყველაფერი. მე არ ვარ ნამუშევარი, აჩვენე ნამუშევარი. აი ნამუშევრები. დღეს ძალიან ლამაზი დღეა, გისურვებთ ბედნიერ ცხოვრებას და მრავალ ლამაზ დღეებს. ისეთ დღეებს, როგორი დღეს ჩვენ ჩავატარეთ. ირმებია იქით და ისინიც ვნახოთ რა. ირმები? ხო. აუცილებლად ახლავეთ.